წარმოიდგინეთ გავარვარებული, თხევადი ქანი, რომელიც დედამიწის სიღრმეში დუხს. ახლა წარმოიდგინეთ იგივე ქანი, რომელიც ვულკანიდან გადმოედინება. ერთს მაგმას ვუწოდებთ, მეორეს კი ლავას. მაგრამ რატომ იცვლის ის სახელს? დღეს ჩვენ ვისაუბრებთ მთავარ განსხვავებაზე მაგმასა და ლავას შორის. ეს მხოლოდ სიტყვების თამაში არ არის, ეს გეოლოგიური ტრანსფორმაციაა. მაგმა ეს არის გამდნარი ქანი, რომელიც დედამიწის ქერქის ქვეშ იმყოფება. ის წარმოუდგენელი წნევის ქვეშაა და შეიცავს უამრავ გახსნილ გაზს, წყლის ორთქლს, ნახშირორჟანგს და გოგირდს. მაგმა ტყვეობაშია და სანამ ის მიწის ქვეშაა, მისი ტემპერატურა გაცილებით ნელა იკლებს. სწორედ ამიტომ მაგმის მიწის ქვეშ გაციებისას ყალიბდება დიდი კრისტალები, მაგალითად გრანიტი. როგორც კი მაგმა ზედაპირზე ამოაფრქვევს, ის ხდება ლავა. მთავარი განსხვავება გაზებშია. როგორც კი წნევა იკლებს, გაზები ლავიდან გარეთ გამოდის სუსტად ისე, როგორც გაზიანი სასმელის ბოთლის გახსნისას. ლავა კონტაქტში შედის ჰაერთან ან წყალთან და ძალიან სწრაფად ცივდება. აქ კრისტალებს გაზრდის დრო აღარ აქვთ, ამიტომ ლავისგან ხშირად წვრილმარცვლოვანი ქვები, მაგალითად, ბაზალტი ყალიბდება. მოკლედ რომ ვთქვათ, მაგმა არის მიწის ქვეშ, გაზებით სავსე. ლავა კი მიწის ზემოთაა, გაზების გარეშე. თუ მოგეწონათ ეს მოკლე გეოლოგიური გაკვეთილი, დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. შეხვედრამდე.